შენანა საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის მეოთხე სამმართველოს დედოფლის კაროს პირად შემადგენლობა უერთდებით აქციას და ვაბარებთ სისხლს ლეიკემიით დაავადებულ ბავშვთა დასახმარებლად. სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა ლიაშვილის კლინიკის ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად აქციაში გაიღეს სისხლი გადაარჩინე ბავშვების სიცოცხლე, მიიღეს მონაწილეობა, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით და სხვებსაც მოუწოდეთ, რომ აღნიშნულ აქციაში მიიღონ მონაწილეობა და გაიღონ სისხლი.